წარმოგიდგენთ სააღრიცხვო პროგრამა ბალანსის ვიდეო ტრენინგების კურსის მერვე ტრენინგს. მონაცემების ჩატვირთვა Excel-დან და ფულადის სახსრები. მოცემული ტრენინგის თემებია: ცნობარების და დოკუმენტების ჩატვირთვა Excel-ის ფაილიდან, ნომენკლატურის ცნობარის მაგალითზე, ფინანსური აღრიცხვის აწყობები, საცნობარო ინფორმაცია, ფულადის სახსრების მოძრაობის მუხლები, ვალუტები, ბანკები, საბანკო ანგარიშები, ფულადის სახსრების დოკუმენტები, სალრო შემოსავლის ორდერი, ფულის გასვლა ბანკიდან. ტრენინგი დავიწყოთ საკითხით მონაცემების ჩატვირთვა Excel-დან ნომენკლატურის ცნობარის მაგალითზე. გადადით მთავარ მოდულში და გახსენით ნომენკლატურის ჩანართი. დააჭირეთ ღილაკს ფაილიდან ჩატვირთვა. ღილაკზე დაჭერის შედეგად პროგრამა გამოიტანს ფანჯარას მონაცემების ჩატვირთვა ცხრილური დოკუმენტიდან, რომელშიც მოცემულია ცხრილური დოკუმენტისა და აწყობის ჩანართები. ცხრილურ ნაწილში შეგიძლიათ იხილოთ შემდეგი ღილაკები: ბლანკის დამახსოვრება შევსებისთვის, გულისხმობს ცხრილური დოკუმენტის შენახვას Excel-ის ფორმატში მისი შემდგომი გამოყენებისთვის, ცხრილის ჩატვირთვა ფაილიდან, გულისხმობს უკვე არსებული ფაილის პროგრამაში შემოტვირთვას, შევსების კონტროლი, გულისხმობს შეყვანილი მონაცემების პროგრამის აწყობებთან დადარებას და კონტროლს. აწყობების ჩანართში შეგიძლიათ იხილოთ რეკვიზიტების ჩამონათვალი, რომლებზეც შეგიძლიათ სრულესამებ ნიშნული გაააქტიუროთ ან გააუქმოთ, რაც გამოიწვევს რეკვიზიტის ხილვადობას ან ხილვადობის შეზღუდვას ცხრილურ დოკუმენტში. მაგალითად, მოვნიშნოთ არტიკულის რეკვიზიტი და ცხრილური დოკუმენტის ჩანართში დავაჭიროთ ღილაკს განახლება, რის შედეგად ვიხილავთ არტიკულის რეკვიზიტს ცხრილურ ნაწილში. თუმცა ნიშნულის შეცვლა ისეთ რეკვიზიტებზე, რომელთა შევსება აუცილებელია, შეუძლებელია. გადავიდეთ ცხრილური დოკუმენტის ჩანართში და შევინახოთ ბლანკი შევსებისთვის. გავხსნათ ბლანკი და შევავსოთ შესაბამისად. ნომენკლატურის ველში მიუთითეთ ნომენკლატურის დასახელება, რომლის შეტვირთვაც გსურთ. მაგალითად, წიგნი. მიუთითეთ სასურველი ზომის ერთეული, მაგალითად, ცალი. ასევე მივუთითოთ ნომენკლატურის ტიპი, ამ შემთხვევაში საქონელი. ბოლოს გავწეროთ შესაბამისი DGG-ს განაკვეთი, მაგალითად, ჩვეულებრივი. დააჭირეთ ღილაკს ცხრილის ჩატვირთვა ფაილიდან. დააჭირეთ შევსების კონტროლს. თუ თქვენ მიერ შეყვანილი მონაცემების ფორმატის შეესაბამება პროგრამის აწყობებს, ამ შემთხვევაში პროგრამა გამოგიტანს შეტყობინებას, რომ არ გამოვლენილა უჯრა, რომელიც შეიცავს შეცდომებს. მას შემდეგ, რაც შეამოწმებთ შეყვანილ ინფორმაციას, შეგიძლიათ დააჭიროთ ღილაკს მონაცემების ჩატვირთვა და დაასრულოთ შეტვირთვის პროცესი. იხილავთ, რომ ნომენკლატურის ჩანართში დაემატა შესაბამისი ნომენკლატურის ცნობარი. გადავიდეთ ადმინისტრირების მოდულში და განვიხილოთ ფინანსური აღრიცხვის აწყობები. აღრიცხვის ვალუტა. მითითებულ ვალუტაში მოხდება ბუღალტრული აღრიცხვის წარმოება. აღრიცხვა ფილიალების მიხედვით. აღნიშნული ოფცია უზრუნველყოფს განცალკევებულ ბუღალტრულ აღრიცხვას თითოეული ფილიალისთვის. ალმის მონიშნვის შემთხვევაში ხელმისაწვდომი გახდება ფილიალების ლინკი, რომელზეც გადასვლით შეგიძლიათ დაამატოთ ფილიალები. აღრიცხვა ფულადის სახსრების მოძრაობის მუხლების მიხედვით. ალმის ჩართვის შემთხვევაში ფულად სახსრებზე ოპერაციების განხორციელებისას შესაძლებელი იქნება მიეთითოს ფულადის სახსრების მოძრაობის მუხლი. შედეგად ფულადი ნაკადების ანგარიშგება cash flow დაფორმირდება აღნიშნული მუხლების მიხედვით. აღრიცხვა დეპარტამენტების მიხედვით. ალმის ჩართვის შემთხვევაში შესაძლებელია თანამშრომლებისა და ძირითადი საშუალებების აღრიცხვა დეპარტამენტების მიხედვით. ალმის ჩართვის შემთხვევაში ხელმისაწვდომი გახდება დეპარტამენტების ლინკი, რომელზეც გადასვლით შეგიძლიათ დაამატოთ დეპარტამენტები. სესხების აღრიცხვა. ალმის ჩართვის შემთხვევაში შესაძლებელი იქნება სესხის ხელშეკრულებების გამოყენება, მათზე სესხის გრაფიკის მიბმა და შესაბამისი პროცენტების ავტომატურად დარიცხვა. სალაროების გამოყენება. ალმის ჩართვის შემთხვევაში სალაროს დოკუმენტების გაფორმებისას შესაძლებელი იქნება მიეთითოს სალარო. მულტისავალუტო სალაროების და საბანკო ანგარიშების გამოყენება. ალმის ჩართვის შემთხვევაში იქნება შესაძლებელი მულტისავალუტო სალაროების და ბანკის ანგარიშების შექმნა. განვიხილოთ შემდეგი საკითხი: ფულადის სახსრების მოძრაობის მუხლები. გადადით ფულადის სახსრების მოდულში და გახსენით ფულადის სახსრების მოძრაობის მუხლები. განყოფილებაში იხილავთ პროგრამაში დეფოლტად დამატებულ ობიექტებს, რომელთა გამოყენება შეგიძლიათ. ღილაკზე პლუს დაჭერით დავამატოთ ახალი ფულადის სახსრების მოძრაობის მუხლი. მიუთითეთ ფულადის სახსრების მოძრაობის მუხლის დასახელება. ველში ტიპი აერჩეთ არსებული ჩამონათვალიდან შესაბამისი მნიშვნელობა. დააჭირეთ ჩაწერა ან ჩაწერა და დახურვა ღილაკს.
გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. ვალუტები. ვალუტების ჩანართში შეგიძლიათ იხილოთ ვალუტის დასახელება, ციფრული კოდი, სიმბოლური კოდი, კურსი, ჯერადობა. ახალი ვალუტის დასამატებლად დააჭირეთ ღილაკს პლუსი. დაეთანხმეთ გამოსულ შეტყობინებას და აერჩიეთ კლასიფიკატორიდან სასურველი ვალუტა. კურსის ჩამოსატვირთად დააჭირეთ ღილაკს ვალუტების კურსები. მიმდინარე კურსების ოფცია საშუალებას გაძლევთ NBG-დან ვალუტაზე ჩამოტვირთოთ მიმდინარე კურსი. აღსანიშნავია, რომ შემდეგ თარიღებში კურსი მოცემულ ვალუტაზე ავტომატურად იქნება ჩამოტვირთული. კურსების ისტორიის ოფცია გულისხმობს ვალუტის კურსების ჩატვირთვა სასურველ პერიოდში. მიუთითეთ პერიოდი, მონიშნეთ ალმით ვალუტა და დააჭირეთ ღილაკს ჩატვირთვა. ღილაკზე ვალუტის შერჩევა კლასიფიკატორიდან დაჭერით, პროგრამა გადაგიყვანთ ვალუტის კლასიფიკატორში, საიდანაც შეგიძლიათ თქვენთვის სასურველი ვალუტა აირჩიოთ. ღილაკზე ვალუტის კურსის ისტორია დაჭერით, პერიოდისა და ვალუტის ფილტრების გამოყენებით შეგიძლიათ იხილოთ რომელ ვალუტაზე რა კურსი იყო ჩამოტვირთული პერიოდის გათვალისწინებით. ფულადი სახსრების მოდულში ასევე ხელმისაწვდომია ბანკების ჩანართი, რომელზეც გადასვლით შეგიძლიათ იხილოთ ბანკების ცნობარები. ბანკის ცნობარის გახსნისას იხილავთ ველს ბანკის ამონაწერის ტიპი, რომელშიც მითითებული იქნება თუ რა ფორმატით მუშავდება ბანკის ამონაწერი ამ კონკრეტული ბანკის ჭრილში. ველზე დაჭერისას შეგიძლიათ იხილოთ სხვა ხელმისაწვდომი ფორმატები. გაითვალისწინეთ, რომ თითოეულ ბანკს აქვს თავისი შესაბამისი ფორმატი. ამ საკითხთან დაკავშირებით დეტალური ინფორმაციის მისაღებად იხილეთ ვიდეო ბანკთან ინტეგრაცია. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე, საბანკო ანგარიშები. მოდით დავამატოთ საბანკო ანგარიში კომპანიაზე. ამისთვის დააჭირეთ ღილაკს პლუსი და აირჩიეთ კომპანია. მიუთითეთ ანგარიშის ნომერი და ვალუტა. ასევე შესაძლებელია საბანკო ანგარიშზე ბუღალტრული ანგარიშის მიბმა. ამისთვის დააჭირეთ ღილაკს ყველა ჩვენება და აერჩიეთ სასურველი ბუღალტრული ანგარიში. ერთი საბანკო ანგარიში შეგიძლიათ მიაბათ ერთ ბუღალტრულ ანგარიშზე. აერჩიეთ ბანკი, რომელშიც გახსნილია ეს საბანკო ანგარიში. ბანკის კოდი ავტომატურად გადაივსება ბანკის არჩევის შემდეგ. დასახელების ველში შეგიძლიათ მიუთითოთ ორი ხელმისაწვდომი პარამეტრიდან ნებისმიერი, ან სურვილის შემთხვევაში ხელით ჩააკორექტიროთ. დააჭირეთ ღილაკს ჩაწერა ან ჩაწერა და დახურვა. განვიხილოთ შემდეგი საკითხი. ფულის გასვლა ბანკიდან. დააჭირეთ ღილაკს პლუსი და აერჩიეთ სასურველი ოპერაციის ტიპი ჩამონათვალიდან. მაგალითად, მომწოდებლისთვის თანხის გადახდა. მიუთითეთ მომწოდებელი. ანგარიშწორების ანგარიში გადაივსება მომწოდებლის ცნობარიდან. აირჩიეთ აღრიცხვის ანგარიში. აღრიცხვის ანგარიშის არჩევისას, თუ მასზე მიბმულია საბანკო ანგარიში, ინფორმაცია საბანკო ანგარიშის შესახებ ავტომატურად გადმოივსება. ანგარიშწორების თანხების შესახებ ინფორმაცია შეგიძლიათ შეავსოთ სტანდარტული ან დეტალური ჩანართებით. მიუთითეთ თანხა. აერჩიეთ ფულადი სახსრების მოძრაობის მუხლი. დააჭირეთ დოკუმენტის გატარებას. განვიხილოთ შემდეგი საკითხი. საალროს შემოსავლის ორდერი. დოკუმენტის შესაქმნელად დააჭირეთ ღილაკს პლუსი. მოცემული ჩამონათვალიდან აერჩიეთ ოპერაციის ტიპი, მაგალითად მყიდველისგან თანხის მიღება. მიუთითეთ მყიდველი. ანგარიშწორების ანგარიში გადაივსება მყიდველის ცნობარიდან. აერჩიეთ საალროს ანგარიში. ანგარიშწორების თანხების შესახებ ინფორმაცია შეგიძლიათ შეავსოთ სტანდარტული ან დეტალური ჩანართებით. მიუთითეთ თანხა. აერჩიეთ ფულადი სახსრების მოძრაობის მუხლი. დააჭირეთ დოკუმენტის გატარებას. იმედი მაქვს მიღებული ინფორმაცია სასარგებლო იქნება თქვენს პრაქტიკულ საქმიანობაში. დღეისთვის სულ ეს იყო. მადლობთ ყურადღებისთვის და შევხვდებით მომდევნო ტრენინგზე.